პატრიცემულო საზოგადოება. დღეს სრულდება 110 წელი მას შემდეგ, რაც პირველად ქართველმა მხედრებმა ურულებმა ფეხი დაადგეს ამერიკის შეერთებული შტატების მიწა-წყალს. ჩვენამდე მოაღწია მასალებმა, რომელსაც თავი მოუყარეთ და აი დღეს გადაწყვეტილი გვაქვს, რომ ამ თქვენ შესანიშნავ მუზეუმში გამოაფინეთ და გაჩვენოთ. Ერთაკი ქალბატონებო და ბატონებო, ნება მიბოძეთ, ამ სასმისით შემოგთავაზოთ ამერიკასა და ევროპაში მოჯირითა გურულების საგანძელო, რომელთაც სახელი გაუთქეს საქართველოს მთელ მსოფლიოში. გაუმარჯოს გურულებს! Ცხენი და ხმალი რომ არა, ალბათ ქართველები დღემდე ვერც კი მოახცევდით. ჩვენი წინაპრები ოდითგანვე უდიდეს ყურადღებას უთმობდნენ ცხენოსნობას საქართველოში. ამას ადასტურებს არქეოლოგიური გათხრების შედეგად აღმოჩენილი ცხენის ჩონჩხები და აღგაზმულობის ცალკეული საგნები. ჯერ კიდევ ჩვენს წელთაღრიცხვამდე პირველ ათასწლეულში მცხოვრები ქართველური ტომი თაბალები განთქმულნი იყვნენ საუკეთესო ჯიშის ცხენებით. Საქართველოში ცხენის კულტის შორეულ წარმომავლობაზე მიუთითებს კიკულია მითანელის მიერ შექმნილი უნიკალური ტრაქტატი ცხენის კარაბადინი, რომელიც ეძღვნება ცხენის გახედვის, გაცრკვის, მოშენებისა თუ მკურნალობის საკითხებს და რომლის ანალოგი მსოფლიოში არ მოიპოვება. ხოლო ის, რომ სამეფო კარის საპატიო წევრთა შორის მეჯინი ბეთუხუცესიც იყო, თავისთავად ბევრზე მეტყველებს. ამიტომაც გასაკვირი არ არის, რომ ქართველთა ცხენოსანი ლაშქარი ყოველთვის უდიდეს სამხედრო ძალად ითვლებოდა. ისინი თავისი უბადლო ხელოვნებით ანცვიფრებდნენ მტერსაც და მოყვარესაც. ცნობილია, რომ ჩვენი წელთაღრიცხვის 151 წელს იბერთა მეფე ფარსმანქველი დედოფალ ღადანითა და ვაჟიშვილ რადამისტით წარჩინებულ ქართველებთან ერთად რომს სადარბაზოდ ეწვია. მარსის მოედანზე ომის ღმერთისადმი მიძღვნილი გრანდიოზული შეჯიბრი გაიმართა, რომელშიც მონაწილეობა სტუმრად ჩასულმა იბერიელებმაც მიიღეს. ფარსმანის, მისი ვაჟიშვილისა და სხვა იბერიელების ბრწყინვალე ასპარეზობა მთელი რომი აღფრთოვანა. ქართველი მხედრების პატივისცემის ნიშნად იმპერატორ ანტონიუს პიუსის ბრძანებით ელონას ტაძარში საკურთხეველთან აღმართეს ფარსმანქველის ცხენოსანი ქანდაკება. გურული მოჯირითები არღალადობდნენ თავიანთი შორეული წინაპრების ტრადიციებს და ფარსმანქველის საქმეს ღირსეულად აგრძელებდნენ.
ეს ისტორია კი ასე დაიწყო. 1887 წლის დასაწყისში ბათუმს ესტუმრა ამერიკის შეერთებული შტატების ერთ-ერთი უდიდესი ცირკის იმპრესარიო, ვინმე თომას ოლივერი, რომელსაც მოჯირითეების წაყვანა სურდა ამერიკაში. ოლივერი დაიბადა მანჩესტერში, ცირკის მსახიობთა ოჯახში. იგი მშობლებს ყველგან გასტროლებზე დაყვებოდა. ასე მოხდა 5 წლის ასაკში თბილისში, სადაც კარკახანს იცხოვრა კიდევაც. მომდენო წლებში თომას ოლივერმა მსოფლიოს სახელგანთქმულ ცირკებთან ერთად თითქმის მთელი რუსეთის იმპერია მოიარა. ასე რომ იგი ძალზედ კარგად იცნობდა ქართველი ცხენოსნების ოსტატობას და საქართველოში შემთხვევით არ ჩამოსულა. იგი ამერიკის კონსულთან ჯეიმს ჩემბერსთან დაბინავდა. კონსულთან იმხნად მოჯამაგირეთ იდგა ზემოჩიბათელი კირილე ჯორბენაძე, რომელმაც საქმის ვითარების გაგების შემდეგ ოლივერს განუცხადა, ცხენოსნებს აქვე შეგიკროებდო და დახმარება აღუთქვა. მიიღო რა თანხმობა ჯორბენაძემ ვიცე-კონსულ ჰარი ბრიქსთან ერთად ლანჩხუთს მიაშურა. ოზურგეთზე გავლისას სოფელ ბახში, მთელს გურიაში ცხენოსნობაში განთქმული ივანე, დიდი როსტომის ძე მახარაძის, მეტსახელად მათრახას ოჯახში შეიარეს და მას მოელაპარაკნენ. გადაწყდა, რომ ივანე თავის ბიძაშვილებთან ერთად გუნდს შეკრებდა. ლანჩხუთიდან კი მათ შეუერთდებოდათ განთქმული მოჯირითეები, ლუკა ჩხარტიშვილი და ფოლტა ცინცაძე. ასე ჩამოყალიბდა გურულ ცხენოსანთა პირველი გუნდი, რომლის შემადგენლობაში შედიოდნენ მეთაური ივანე მახარაძე, პავლე, ივანე, პატარა მეტსახელად ჩოხაგძელა, ქიშვარდი და სილიბისტრო მახარაძეები, ყარამან და გიორგი კალანდარიშვილები, ლუკა ჩხარტიშვილი, ფოლტა ცინცაძე და მეათე უცნობი პირი. ბათუმში შეყრილმა გურულებმა სპეციალური ცრუნა გაიარეს. ცოტა ხანში კი გემ მარიათი მარსელში ჩავიდნენ, საიდანაც ნიუ-იორკისკენ აიღეს გეზი. მთლიანობაში ამერიკაში ჩასვლას გურულებმა დაახლოებით 20-25 დღე მოანდომეს. ქართველები ჯერ კიდევ გზაში იყვნენ, ნიუ-იორკის ჟურნალ-გაზეთებმა სარეკლამო კამპანია რომ წამოიწყეს და მათ შესახებ დაბეჭდეს ცნობები. უნდა ითქვას, რომ შოუს ორგანიზატორები თავიდანვე ნაკლებად ან საერთოდ ყურადღებას არ აქცევდნენ მხედართა ნამდვილ ვინაობას და გურულ მოჯირითეებს რუს კაზაკებად ნათლავდნენ. პროგრამებში მათ რუსეთის კავკასიის კაზაკებს, ხან გურულ კაზაკებს, ხან კი რატომღაც კავკასიელ ებრაელებს უწოდებდნენ. ხშირად მათი ვინაობისგან სამარტავად იხსენიებდნენ მაზეპას, როგორც მათ წინაპარს. გურულები ყოველნაირად ცდილობდნენ განემართათ საკუთარი ვინაობა, მაგრამ ამაოდ და ამის გამო განაწენებული ჩიოდნენ. სიკვდილი რავა არ არის, ყველა კაზაკებს გვეძახიან და ისიც ვერ გავაგებიათ, რომ საქართველოს შვილები ვართო. ივანე მახარაძის თავკაცობით მოასპარეზე გუნდმა ამერიკის შეერთებული შტატების თითქმის ყველა დიდი ქალაქი მოიარა, სადაც მათ აღფრთოვანებული მიღება ჰქონდათ. იმდროინდელი პრესა წერდა: საკვირველ სურათს წარმოადგენენ ეს მეომრები. სახე ერთსა და იმავე დროს მკაცრიც აქვს და წყნარიც. შავი ჭკვიანი თვალები და გრძელი შავი წვერი რაღაც უცნაურ ელფერს დებს მათ სახეს. მათ შეასრულეს მშობლიური სიმღერა, რომელსაც რაღაც უცნაური მელოდია ჰქონდა. თუმცა სიმღერა წყნარი იყო, მაგრამ შიგდაშიგ საშენად გაჰკიოდნენ. ისინი ამპარტავნობდნენ თავიანთი ახოვანი ტანით, იარაღის სილამაზით და ამავე დროს ბავშვებივით უხარიათ, როცა შამპანის ღვინით სავსე ბოთლები იხსნება. უცხოელთათვის ქართველი მხედრები ნამდვილ ეგზოტიურ სანახაობას წარმოადგენდნენ. ყველა განსუფრებული შეხურებდა ერთიმეორეზე უკეთეს, თოფ იარაღში ჩამჯდარ ვაჟკაცებს. ყველა ცდილობდა ხელით შეხებოდა მათ. განსაკუთრებულ ინტერესს იწვევდა მასრები, რომელიც მინიატურული დინამიტები ეგონათ. ხოლო მოგვიანებით, პარიზში ყოფნისას, ფრანგებს ისინი ნამდვილი მეომრები ეგონათ. ქუჩებში, სადაც კი ცეკვა თამაშით გაივლიდნენ გურულები, ტევა აღარ იყო. აღთოვანებული პარიზელები გახვიროდნენ კაზაკებს გაუმარჯოთ. გურულ მოჯირითეებზე ამერიკამ უდიდესი შთაბეჭდილება მოახდინა. ისინი აღტაცებით იხსენიებდნენ შტატებს, ყველაზე ძალიან კალიფორნია მოსწონებიათ. იქ ჰავაც, ხილის და სტუმართმოყვარეობაც ყოლიფერი ჩვენ საყვარელ სამშობლოს გვახსენებდა, ამბობდნენ გურულები.
გურული მოჯირითების პირველ გუნდს მოჰყვა სხვებიც, რომლებიც უკვე სისტემატიურად მიმოდიოდნენ საზღვარგარეთ. ცირკებისა და შოუს მეპატრონეებმა მათი სახით მიაგნეს ოქროს საბადოს, რადგან ხშირად მაყურებელი მხოლოდ მათ სანახავად დადიოდა. ქართველი ცხენოსნების წასვლა უცხოეთში პირველ რიგში განპირობებული იყო სარფით, რადგანაც უმეტესობას ძალიან უჭირდა და საგასტროლოდ წასვლა გახდა მშვენიერი შანსი ეკონომიური მდგომარეობის გაუმჯობესებისა, საკუთარი თავის გამოჩენისა და რა თქმა უნდა ამერიკის ნახვისა. ღმერთო, რა ნახა თვალმა აგი, იმ ფერს ანახავებს ხედავ, წერდა ერთი მოჯირითე. Agini, sasulari, sasulari, gara, sasulari, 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 იმ დროისათვის კი ცირკის მეპატრონეები, ანუ ხაზეინები მოჯირითებს კარგ ჯამაგირს უხდიდნენ. 100 მანეთს თვეში, ანუ $50, ბინის ქირის გარეშე. რაც არც თუ ისე ცოტა იყო იმ დროისათვის. მოჯირითე გიორგი გვარჯალაძე ოჯახისადმი მიწერელ წერილში უწყებოდა: თუ შოვში თავი მივიკიდე, მე აფერი მიჭირსო. თუმცა ხშირად ეს ჯამაგირი მათ არ ყოფნიდათ, ამიტომაც უწევდათ სხვადასხვა სამუშაოს ძებნა. Zustat am dros miacția cartul Hedreps uratreba legendarul ma Buffalo Bill-ma, promesat sagutarit cirki, Wild West Show, veluri da savletis show conda, sa asta mașteboda socialii etnografiului scenevi. Indiele bistau da smatet mosahlebze, diligence izgazarco, bizonebze nadiroba de mravalisua. Tit Buffalo Bill-i, promis namduli sahel de guaria William Frederick Cody, jugu americii șertebul ștatebis armiis polkovniki, zveravi, diligence izgam cilebeli, prțvin malem sroleli da mojirite. 1883 წელს კი მან საფუძველი ჩაუყარა შოუს, რომელსაც იმ თავითვე უდიდესი წარმატება ხვდა წილად მთელ მსოფლიოში. იყო წლები, როდესაც Wild West Show-ს შემოსავალი წელიწადში $1,000,000 აღემატებოდა, რაც იმ დროისათვის ფანტასტიური ციფრი იყო. Buffalo Bill-ის შოუს პირველად გურულები შეუერთდნენ 1892 წელს ლონდონში. ეს იყო ათკაციანი ჯგუფი 18-დან 25 წლამდე. ჯგუფის ლიდერი გახდათ პრინცი ივანე მახარაძე. სხვათა შორის ასე მოიხსენიებდნენ ამერიკელი ჟურნალისტები დანარჩენი გუნდების მეთაურებსაც. აღსანიშნავია, რომ ერთი თვის განმავლობაში მათ შოუს დაესწრო 500,000 ადამიანი, რითაც გურულები ძლიერ კმაყოფილები იყვნენ. ის თე რაცხა პატარა სქემ შოვნილოთ სახარჯოს. Ara momoli ze tu kmerti shegvezia, upro meti gvekneba. Buffalo Bill-ის შოუში მონაწილეობით გურულებმა მიაღწიეს თავისი პოპულარობის ზენიტს და საქვეყნოდ გაითქვეს სახელი. Mati gamosla, soplios nebismier kutxeshi qovelvis did ajiotashi tsvelda. Amerikeli istorikosi Sarah Blackstone-i tserda, ro Wild West-is show-s tskhenebs sjirdebodat garkveuli dro, rata michveuliqnen im utsnaur iletebs, rasats guruli kazakebi aketebden. Guruli mkhedrebis asparezobas upro met khilsa da lazats matebda kartveli mandilosnebis monatsileoba. Pirlad gastrolebze Amerikashi kartveli mandilosnebi Luka Chartishulma tsaiqvana 1908 tsels. ესენი იყვნენ ქრისტინე ცინცაძე და მარო ზაქარიაშვილი კვიტაიშვილისა. ქრისტინეს მშობლები უარზე იდგნენ. ქალიშვილის დუნიაზე ხეტიალი და ისიც ცხენით სადგაგონილაო, მაგრამ მან მაინც თავისი გაიტარა. მოგვიანებით 1912 წელს მაროს უმცროსი და 16 წლის ბარბალე გამოიძახეს ამერიკაში. შვენიერი გურული ქალბატონები მამაკაცების მხარდაფხარ ურთულეს ილეთებს ასრულებდნენ და ანცვიფრებდნენ მაყურებელს. Მათ გამოსვლებს ხშირად ესწრებოდნენ ძლიერნი ამა ქვეყნისანი, მათ შორის ამერიკის პრეზიდენტები, უდრო ვილსონი და თეოდორ რუზველტი. ეს უკანასკნელი ჩიკაგოში ყოფნისას ისე აღრთოვანებულა მოჯირითე გიორგი ჩხაიძის ოსტატობით,
რომელსაც სამახსოვროდ ოქროს ბეჭედი და ლანგარი გადასცა, რომელზეც გამოსახულია ცხენზე ამხედრებული პრეზიდენტი. დიდ პატივში ვყევართო, ამბობდნენ გურულები. მეტად რე ამერიკელი მანდილოსნები მოუხიბლეთო. ერთმა შეძლებულმა ქალმა ერთ ჩვენ სამხანაქს უთხრა ცოლად გამოყვებიო, მაგრამ აბდალმა ჩვენებული გურულიციც აარჩია და ქეჭამს ახლა გურიაში ჭაზდალობიოსო. თუმცა იყვნენ ისეთებიც, ვინც ბედი დაუკავშირა უცხოელ მანდილოსნებს და იქვე დარჩა საცხოვრებლად. ერთმა ამერიკელმა ქალბატონმა, რომელსაც გაგიჟებით უყვარდა გურული ცხენოსანი, სპეციალურად შეუკვეთა დიდი ზომის ოქროს ბეჭედი და მორგის შეხვედრისას ასოზე წამოაცვა. ადგილი ჰქონდა ტრაგიკულ შემთხვევებსაც. ბევრი ახალგაზრდა ვენერიული სენი დაავადდა. ამ სენმა ზოგიერთი მათგანი იმსხვერპლა კიდევაც. ერთ-ერთმა ცოლშვილიანმა გურულმა კი ამერიკაში გაიჩინა ოჯახი. ცოტა ხანში დაბრუნდა სამშობლოში და უკან გამობრუნება რო დააპირა, ბოლშევიკებმა აღარ გაუშვეს. ამის გამო მან სიცოცხლე თვითმკვლელობით დაასრულა. ქართველი მოჯირითეები ამერიკისა და ევროპის შოუების ხშირი სტუმრები გახდნენ. როგორც წესი წლის განმავლობაში ორი გუნდი მაინც მიემგზავრებოდა საზღვარგარეთ. ერთი თუ ჩიკაგოში გამოდიოდა, მეორე ნიუ-იორკში. ან კიდევ ევროპის რომელიმე ქვეყანაში. გურული მოჯირითეების თითქმის 30 წლიანი გასტროლების მანძილზე ამერიკა და ევროპა მოინახულა თითქმის 150-მა გურულმა მხედარმა. აი ზოგიერთი მათგანი. მალხაზ და მიხეილ ანთაძეები, იოსებ და ივანე ბარამიძეები, მოსე გიგინეიშვილი, იორამ და რაფიელ მშვიდობაძეები, სიმონ ორაგველიძე, ნიკოლოს სურგულაძე, პორფილე ქანთარია, იოსებ და ირაკლი ცინცაძეები, ალექსანდრე ცკვიტიშვილი, ბასო ჭყონია, დიმიტრი მგალობლიშვილი, დათა ჭყონია და რა თქმა უნდა ლუკა ჩხარტიშვილი, რომელიც გურულების ერთ-ერთ გუნდს სათავეში ჩაუდგა 1892 წელს. იგი ალბათ მოჯირითეებს შორის ყველაზე მეტხანს ჯირითობდა. 1887 წლიდან პირველი მსოფლიო ომის დაწყებამდე. ლუკა პროფესიით ოქრომჭედელი გახდა, საკმაოდ შეძლებული, თუმცა წერა-კითხვის უცოდინარი, რომელსაც როგორც ამერიკელი გაზეთები წერდნენ, გაჭენებულ ცხენზე პირის გაპარსვას შეეძლო. გაზეთი კვალი ერთ-ერთ ნომერში უწყებოდა, სამწუხაროდ თითქმის ყველა წერა-კითხვის უცოდინარნი არიან. რუსული ლაპარაკი ისიც საყალპურო ორმა თუ სამმა იცის. ინგლისური ოცკაჩი ერთმა იცის ლუკამ, რომელსაც ესენა ამერიკაში ყოფნის დროს შეუსწავლია. გრულები წუხდნენ, უსწავლელები ვართ და ძალიან რკოლდებითო. რო ჩავიდნენ იქ, უნდოდნენ საჭმელი და თანაც უნდოდნენ კვერცხი. ვის ვერ მიახთინენ? ვერ მიახთინენ რომ ამერიკელებს ვერ მიახთინო კვერცხი გვინდაო და მუთითენ ასე. სეგი ანიშნენ რომ ესე ქათამი უკვერცოდებსო, ის კვერცხი გვინდაო ესე. როცა გითხარით, კოლექტივიზაცია დაიწყო და ჩაის კულტურის გაშენება ლანჩხუთში, მოიწვიეს ინგლისელი სპეციალისტები და ამერიკელი სპეციალისტები და ჩვენ ეზოში გაიშალა ეს უფრა. გაშლო სუფრას შემოუჭდა თურმე ბაბუაც და ამერიკა ქალებს უკავს გამომხიბლავი მამაკაცია. და არ უპასუხია მაშინ, მაგრამ შემდეგ თურმე წმინდა ინგლისურად რო დაიწყო, ამერიკული აქცენტით შეზავებული ინგლისურის ლაპარაკი გაოცებული დარჩენილ დაუპირდათ ახლა ლანჩხუთში ინგლისური ენის ასეთი შესანიშნავი მცოდნე და აქ ბევრი ლაპარაკობს ასე ინგლისურადო. სხვა გუნდები იმაშვებოდა, ეწინააღმდეგებოდა, როგორ გადის ეს პატარა ქართველები, ტომი როგორ ჯობნის ჩვენო და ინდიელები? დიახ, ინდიელებიც, ინგლისელებიც, მექსიკელებიც.
Mexit, italienele visașinele tine am de gîr, în gîde turme. Ro rogor jobnis, ce se spăta tine. Rucaze tara agniș nuli es cartuele bio. Te es rogor veluri tipi da veluri tipi ce îngerbi gavit. Magram era gîtrui sutzadin roba mat chel sarușlidat. Ro dază bul șejibre bepsi coboeptan. Mexicelepten tu ingliseleptan gaimarjat. Legende bidadioda Data Kajaias, Kirile Hoperias, Dimitri Tsintsatsis, Pavle Maharadisa da svata shezaheb. Rotsa indieleptan shejibrze midgeboda sakme Luka Taragundelebs eubneboda. Mianebet Marula magat, kinchxis utexiat, khom khedav tsagebis gamo mkhestebian da aferi mogtsion. Magram azatshi shesul kartvelebs avitsqdeboda darigeba da gamarjobisken miistrapoden, ris gamots damarchebulebi khshirat mushtikribze gadadioden. Ai mașini gemebden xolme uchvelebi gurulebis mushtebsa da matraxebs. Tumtsa ki bolos qualaferi kebit tavrdeboda. Cartoanii ținuș ne bisește mai englezi să am poc are scurând de tmiacție. Dai, atas rulă să trumză tormeit lisos da hotivnis de după Victoria Smith vevit. Gurul imogirit hebi misi agmate bule bis tineșet arstgen. Să dat smat de doplis misi șule bis să dat arcine bul pirtat tineșe igirites. Imdenat nasiamunebi darcha am sanakhobit, ro gurulebs gadastan mative suratebi dzirfasas shesrulebuli albomi. Madloba gamouchada da dzirfasi nivtebit daasachukra. Kholo inglisis sazogadoebam ki 20000 katsis mier khelmozereli khebisa da madlobis sigeli sheadgina kartveltan sapatirtsemulot. Ხეთასიანი მაყურებლის წინ გამოსვლა ძიმეში რომ წერდათ ფიზიკურად ძალიან იკლებოდნენ და იხსენებდა ბებია რომ ფეხები საშინო მდგომარეობაში ჰქონდა მის მამას აი ამდენი შრომისა და ვარჯიშის შედეგად იგივე დაემართა ლუკას რომ თავისი მუხლები დაუზიანდა ცხენზე თამაშის დროს და რო ჩამოვიდა სახლში მსხალი ძირში იჯდა, თავისი ძველ მეგობრებს ნახულობდა, უყვებოდა ამბავს და ახალი ნაკადი მოდიოდა და ახალ ნაკადსაც ასწავლიდა როგორი ილეთებით და როგორი შემართებით ეთამაშა და წასულიყო საზღვარგარეთ. Rulebis უკანასკნელი გუნდი უცხოეთთან 1924 წელს დაბრუნდა. Ზუსტად ამ წელს დაუსვეს ბოლშევიკებმა წერტილი ქართველი ცხენოსნების გასტროლებს. Მომდენო წლებში ბევრი მათგანი დაიჭირეს ამერიკის შპიონი ხარო. Ზოგი მოჯირითე თავის გადარჩენის მიზნით უარს აცხადებდა. არა ბატონო, არ ყოფილიყარ ამერიკაშიო და საკუთარი ხელით ანადგურებდა ფოტო და სხვა ფსევდომამხილებელ მასალას. Ბევრს ის ძვირფასი ნივთები, რომელიც საჩუქრად ჰქონდათ მიღებული ან კიდევ უცხოეთში შეძენილი, იმ დროინდელმა ხელისუფლებამ ჩამოართვა.
ასეთ მდგომარეობას ბევრმა ვერ გაუძლო. ზოგმა თავი მოიკლა, ზოგი გადაასახლეს, ბევრიც კი ნერვიულობას გადაყრა. Adriana de Gea, Chlevina,